მთავრობის პროფესიული განათლების რეფორმის 4-პუნქტიანი გეგმა და ბიზნეს სექტორის სასწავლო პროცესში ჩართვა პროფსასწავლებლების თემაზე პრემიერ-მინისტრმა პრეზენტაცია გამართა. როგორ აპირებს ხელისუფლება პროფესიული სასწავლებლების სტუდენტების დასაქმებას, შეუწყოს ხელი და რა პრობლემები თუ მოთხოვნები დგას კოლეჯებსა და ბაზარზე. ნახეთ გენო სიყმაშვილის და ვახორ ლეკიაშვილის რეპორტაჟი. სიბნელე დეტექტირება მოახდინა და ანთებს უკვე ავტომატურად. ნატურა, რომელიც შეძლებს სიგნალს თავადაღიქვას და ავტომატურად დაინთოს. ასეთ მოწყობილობას სქემა სჭირდება და გოჩა ნიკაბაძე საკუთარ მასწავლებელთან ერთად ახლა სწორედ მის შექმნაზე მუშაობს. 22 წლის სტუდენტი ამბობს, რომ ფიზიკა ყოველთვის უყვარდა, ამიტომ უნივერსიტეტშიც ამ სპეციალობაზე ჩააბარა. თუმცა 3 წლის შემდეგ გადაწყვიტა მომავალი პროფესია უფრო ძირფესვიანად შეესწავლა და კოლეჯში განაგრძო სწავლა. შედეგად არაერთი სქემის აწყობა ისწავლა. უახლოესი მიზანი ბლუთუზზე მომუშავე ნატურის შექმნაა. თავარი კი, როგორც თავად ამბობს, ადამიანებისთვის ცხოვრების გამარტივება. ვითარდებით ადამიანები და უფრო მეტი კომფორტი გვინდა და ამიტომ ძალიან მარტივია ერთი თითის დაჭერით ტელეფონზე შუქი ანათო ჩაქრო. სწავლის პროცესშივე სტუდენტს კონდეს საშუალება მომავალ დამსაქმებელთან ურთიერთობის. იმისათვის რომ პროფესიული სასწავლებლის სტუდენტებმა სტაჟირება ველზე გაიარონ და სწავლის დასრულების შემდეგ დასაქმებად შეძლონ, მთავრობა 4-პუნქტიან გეგმაზე მუშაობს. ბევრი დეტალი ჯერ არ არის ცნობილი, თუმცა ითქვა რომ მთავარი მიზანი კომპანიების ანუ დამსაქმებლების სწავლის პროცესში ჩართულობაა. კერძოდ, სახელმწიფო პროფესიულ სასწავლებლებსა და ბიზნეს სექტორს შორის ერთგვარი მედიატორის როლში ასრულებს, რათა მომავალი პროფესიული კადრები ბაზარზე არსებული მოთხოვნების შესაბამისად მომზადდნენ. მიდგომით რომ დანერგოს საპირე ძირითადი ნაწილი სწავლების ეს 60 პროცენტი უნდა განხორციელდეს არა კოლეჯში, მაგალითად, არამედ უშუალოდ საწარმოში, რაც ნიშნავს, რომ პროგრამების განხორციელება და ყველაფერი იქნება კერძოსები და დამსახურებით და შრომის ბაზარზე ორიენტირებული და ამ მოთხოვნებზე. ბაზრის კვლევა იქნება საჭირო, რაც დევს ამ კონცეფციაში. მეორე ეტაპი ეს გახლავთ უკვე ამ სტუდენტების საწარმო პრაქტიკის ორგანიზება და ყველა მეწარმე დაინტერესებულია, მას უნდა კადრი გაზარდოს და შემდგომ გამოიყენოს თავიანთი ბიზნესის გასაფართოვებლად. აი ამისათვის აი ეს მექანიზმი არის ზუსტად ის, რაც გვჭირდება. პროფესიული განათლების რეფორმის გეგმა, რომელიც პრემიერმა განათლების მინისტრთან ერთად საზოგადოებას წარუდგინა მომავლის ნაწილია. მან საბოლოო სახე 2017 წელს უნდა მიიღოს. დღეისათვის კი საქართველოში 80-ზე მეტი კერძო კოლეჯი და 34 სახელმწიფო სასწავლებელია, სადაც პროფესიული პროგრამებით ასწავლიან. ერთ-ერთი ასეთი ტექნიკური საინჟინრო მიმართულების მქონე კოლეჯი სპექტრია. დირექტორი მათე ტაკიძე ამბობს, რომ ბოლო პერიოდში კვალიფიციურ კადრებზე მოთხოვნა იმდენად გაიზარდა, რომ თავად კერძო კომპანიები დებენ ინვესტიციებს პროფესიულ სასწავლებლებში და ტექნიკურ აღჭურვას ახორციელებენ. შედეგად მისი სტუდენტები ამავე კომპანიაში საქმდებიან. მათ ეძლევა საშუალება არამხოლოდ აქ ადგილზე გაიარონ სასწავლო თეორიული პრაქტიკა, რომელიც კომპანიის მიერ იქნა დამონტაჟებული ჩვენს კოლეჯში, შესაბამისად ჩამოყვანილი იქნა უცხოელი სპეციალისტები, რომლებმაც გადაამზადეს პირველ ეტაპზე ჩვენი პედაგოგები. შემდგომ ამისა არის სამუშაოველი, სადაც უკვე სტუდენტები უშუალოდ გადიან, უშუალოდ ასრულებენ ყველა იმ დავალებას, რომელსაც კომპანია აძლევს და ანვითარებენ იმ უნარებს, რომელიც ჭირდება კომპანიის სპეციფიკას. მანამ სანამ სახელმწიფო პროფესიული განათლების რეფორმას განახორციელებს, კოლეჯებს თავად ინდივიდუალურად უწევთ სხვადასხვა კომპანიებთან მოლაპარაკება. ერთ-ერთი ასეთი მოლაპარაკების შედეგად კოლეჯმა სპექტრმა საკუთარ სტუდენტს ლაშა მჭედლძეს სტაჟირება სამშენებლო სექტორში გაატარა, სადაც უკვე ლაშა ერთი წელია შტატიანი თანამშრომელია. ამბობს, რომ 35 წლის ასაკშიც არ არის გვიანი გაიარო გადამზადება და გახდე პროფესიონალი. ჩემთვის საინტერესო იყო ეს თემა და ინტერესიდან გამომდინარე შემდგომ უკვე მონდომებით მეუყევი იმ საქმეს და შევისწავლე მაქსიმალურად, რომ შემძლია პროფესიონალურად ვაკეთო ყველაფერი ისე, რომ პრობლემა არ შექმნათ არსად. პროფესიული განათლების პროგრამა მთავრობის გეგმის მიხედვით 2017 წლიდან უნდა ამოქმედდეს. კოლეჯის ხელმძღვანელები კი ფიქრობენ, რომ ამ რეფორმის ფარგლებში იმას, რასაც კომპანიებთან ურთიერთობისას ინდივიდუალურად აკეთებდნენ, უკვე სისტემურ სახეს მიიღებს.